Espaneci საქართველოს 13 მოქალაქეა დაკავებული ქალაქ ბისკაიში აყვანილებს შორის 4 ქალი და 9 მამაკაცი. ბრალდება კი ასეთია დაკავებულებს დანაშაულებრივი ჯგუფის შექმნასა და მათ წევრობაში ადანაშაულებენ. წინასწარი ინფორმაციით ისინი ესპანეთის სხვადასხვა ქალაქში ძირითადად ბინების ძარცვით იყვნენ დაკავებულები. საქართველოს 13-ე მოქალაქეს უკვე შეუფარდეს წინასწარი პატიმრობა. სამართალდამცავები არ გამორიცხავენ, რომ აყვანილებს კავშირი ჰქონდათ იმ დანაშაულებრივ დაჯგუფებასთან, რომელიც ესპანეთში რამდენიმე დღის წინ დააკავეს.